სასჯელი არ არის მაქსიმუმი ისე ვთქვათ, თუმცა სასჯელი არ არის არასაბაგი. მოსამართლე ელენე გოგუაძე ის მსაჯულია, რომელმაც თორნიკე თოშხუას და მინდია შერვაშიძეს ერთწლიანი სასჯელი შეუფარდა. გოგუაძე დღეს 10 წუთის განმავლობაში ცდილობდა თავის მართლებას. ვერდიქტის გამოცხადებამდე პირდაპირ თქვა, რომ ციხის კარი დაკავებულებს იმის გამო არ გაუღო, რომ მათ ბრალი არ აღიარეს და თავი დამნაშავედ არ მიიჩნიეს. ამიტომ რაღაც ისე გამოვიდეს, რომ ეს არის თქვენი პოზიცია, თქვენ აღიარებით თქვა დამნაშაულს ეს დადებულს ხდება, თუმცა ანათლები ყველაფერი წარმოჩენილი ამ სასამართლოს დარბაზში, რადგან თქვენი პოზიცია აუცილებლად დაგეგმილია. ეს როგორც ადამიანის ეგეობები ხავს და მე ამას ველოდები. თქვენ პრინციპში დავამყარეთ მე ის მდგომარეობა, რომ ჩამეყენებინეთ თქვენ იმ მდგომარეობაში, რასთან დაკავშირებითაც მე როგორც მოსამართლეს მომცემდა ის შესაძლებლობას, რომ თქვენს მიმართ დამენიშნა თუნდაც არასაბაჭირო სასჯელი, თუნდაც მე თქვენს მიმართ ცეცხლი ოლიგარქიას ამ შეძახილით შეხვდნენ ბრალდებულები სასამართლოს ვერდიქტს 7 თვე და 16 დღეა, რაც პროევროპული აქციის მონაწილეები ციხეში არიან გამოკეტილი. თორნიკე თოშხუა და მინდია შერვაშიძე ყოფილი ფეხბურთელის ჩვენების საფუძველზე დაიჭირეს. ადვოკატების შეფასებით სასამართლოში დადასტურდა, რომ ოცნების მხარდამჭერმა ბექა გოცირიძემ დაკავებულებს თავად მოუწყო პროვოკაცია. ბრალდებულები კი აუცილებელი მოგერიების ფარგლებში მოქმედებდნენ. სასჯელის განსაზღვრა არ ხდება ყოფაქცების გამო სასამართლოს ხდომის დარბაზში. ბუნებრივია სასამართლოს ხედველობაში უნდა მიიღო ის, რომ მინდიას ყავს 3 მცირეწლოვანი შვილი, რომელსაც ფინანსურად სრულად მინდია უზრუნველყოფდა. ის იყო ამოსავალი წერტილი, ის ფაქტი, რომ ერთის მხრივ თორნიკე არის საჯარო მოხელე, რომელიც უკანასკნელი 9 წლის განმავლობაში უწყვეტად იყო სახელმწიფო სამსახურში, ისევე როგორც რუსთაველის გამზირზე, ასევე მისი უშუალო დასაქმების ადგილი. ეს ხალხი არასოდეს ყოფილა სასამართლოები, ისინი არ არიან კრიმინალები და რეციდივისტები, რომელსაც ჭირდება ციხის ძალით განეიტრალება. მინდია შერვაშიძე და თორნიკე თოშხუა ციხეს 5 თვეში დატოვებენ. სასამართლომ დღეს არ გაითვალისწინა საქმეში მთავარი მოწმის ჩვენებაც, სადაც ოცნების გულმხურვალე მხარდამჭერი, რომელმაც საჩივარი შეიტანა აქციის მონაწილეების წინააღმდეგ ხდომაზე ამბობდა, რომ ტკივილი არ განუცდია და პრეტენზია დაკავებულების მიმართ არ ქონია. რავი, ახლა დაგიძახებენ, თუნდაც მუხლებზე უნდა დადგა და თქვა, რომ ვაღიარებ ყველაფერს და შემინდეთ და მაპატიეთ. მაგაზე ყოფილი დამოკიდებული განაჩენი. ბოლო ტენდენციები რაც არის ისო სისტემა გვაჩვენებს იმაზე, რომ ყველაფერს უნდა წავიდნენ და რა ვიცი, ყველა უნდა მაქსიმალურად უნდა დააშინონ ადამიანები ესეთი გადაწყვეტილებებით. ჩვენ ვიცით, რომ ბიჭები იქიდან გამოვლენ ძალიან ღირსეულები, გააგრძელებენ ცხოვრებას. იკითხოს იმან, ვინც ემსახურება ამ ყველაფერს. აქამდე როგორ ვერ გაიგეს კიდე გასაკვირია, რომ არავინ არ აღიარებს იმას, რაც არ ჩაუდენია. სასამართლოს გადაწყვეტილებას პროტესტი მოყვა ევროპული მომავლის მცველების მხრიდან. სხდომას ესწრებოდნენ CDC-ის სხვა პატიმრების ოჯახის წევრებიც. ყველასთვის გამოუგნებელია ის, რაც სასამართლოზე მოისმინეს. ამბობენ, რომ მოსამართლე ოცნების წევრების მსგავსად დაჟინებით ითხოვდა ბრალდებულებისგან აღიარებას. მე მეგონა მარტო ბიძინა და კობახიძე იყო ამაზე გაბრაზებული. ან იგენმა დასაჯეს რა. აღიარებაზე აქვთ გართულება. რატო არ აღიარებენ ეს ბიჭები და რა უნდა აღიარონ? მოვიდა დანით და დაიცვეს თავი. სამართლო ითხოვდა რაღაცა ბოდიშს და ადამიანების ცემაში, დაუნდობელ ცემაში და ძვლებში მტრევაში ბრალდებული არავინ არ ყავთ დაჭერილი და რუსთაველის პროტესტის მონაწილეებს ექცევიან ესე, რა ვიცი, უსამართლო გადაწყვეტილებაა და მხნეობა და გამძლეობა ბიჭებს. CDC-ის პატიმრების საქმეში დევს სათვალთვალო კამერის ჩანაწერიც, რომელიც არასრულია. ბრალდებულების გულშემატკივრებს კარგად ახსოვთ, რომ ოცნების პროვოკატორი აქციაზე დანით იყო მისული. შელაპარაკების დროს ცივი იარაღი ჯიბიდან გადმოუვარდა. მომიტინგეებმა დანა მაშინვე გადასცეს პოლიციას, თუმცა ეს ეპიზოდი გელოძის უწყების გასაჯაროებულ ჩანაწერებში საერთოდ არ ჩანს. ეს ბიჭები ნორმალ ქვეყანაში უნდა იყვნენ გმირები რა. მინდია მოგიკითხავ აქიდან გმირი ხარ შენ შემთხვევაში ყოველთვის გმირი იქნები, რომ ეს დანიან პროვოკატორებს რომ შესაბამის პასუხი გაესი, მაგიტო კიდე ყოველთვის ამ ქვეყანაში შენაირი კაცები ყოველთვის დაფასდებიან, ამ ქვეყანაში კიდე ბორია ივანიშვილს თავისი ადგილი მიესჯება და თავისი ადგილი მიესჩინება ძალიან მალე რა და ბორია შენ რო შენი ადგილი მიეჩინება, კიდე მე აღარ იქნება ეს ვაჭრობები რა 2 წლის მაგივრად 1 წელს აღარ მოგცემს. ძალიან ირონიული სასამართლო იყო, რასაც მოვუსმინე, არ მომისმენი ასეთ ირონიულ სასამართლოზე. პირველ რიგში იყო ძალიან სარკასტული ეს ამბავი, რომ მოსამართლემ გადაწყვიტა, რომ ეთქვა, რომ მე როგორც ადამიანი გესაუბრებით ეხლა და არა მოსამართლეო და ადამიანური ჭრილი რამდენად ითვალისწინებს პატიმრობაში ადამიანის გაშვებას არ ვიცი.
შერვაშიძისა და თოშხუას თუ შეფარდებულ სასჯელს გლდანის ციხიდან ეხმაურება რეზო კიკნაძე, სინდისის პატიმარი, რომელიც შერვაშიძის თანამოსაგნია. სატელეფონო ინტერვიუში ამბობს, რომ ორივე ქვეყნის სიყვარულისთვის დასაჯეს. ერთი წელი განაიმისთვის მიუსაჯეს, რომ ვინმე რამე დაუშავეს. პირიქით, ქვეყანა რომ უყვარს, მოღალატეებს თავს არადროს უხიან და ყოველთვის იგებიან ახსოვებს ჩვენი შიშარა და დამონებული ჯარისკაცებისგან, სადაც ქვეყნის ბედი წყდება, აი ამიტომაც ძიან ციხეში. და თქვენ რაც იზამთ, თქვენს მეგობრებთან ვიღაც პედოფილი, გაბოროტებული მატლი, ინები და ტანისტრიალით რომ მოსული იყო, დღეს რატომღაც მაინც ჯეროდა რომ გაუშვებდნენ და მინდია დღის ბოლოს ხომ გეუბნებოდის ვეთყოდი და არ არის თქვენ მოგიშორეს. ასეთია რეჟიმი, არ სურს ბოროტების მსახურებაში სტატისტიკა მცირედით მაინც გაიფუჭოთ. საქალაქო სასამართლოს მოსამართლის გოგუაძის გადაწყვეტილებას ადვოკატები მეორე ინსტანციაში გაასაჩურებენ. ხმაურიან საქმეს, ხმაურიანი გაგრძელება სააპელაციო სასამართლოში ექნება.